გეოლოგებმა ხარაგაულის სოფლებში ღვერკსა და ხემაღალში გამოწვეულ მეწყრულ პროცესებთან დაკავშირებით დასკვნა დადეს. ჩატარებული ლაბორატორიული კვლევებით დადგინდა, რომ ტერიტორიაზე ცხოვრება სახიფათოა. საფრთხე ემუქრება სკოლის შენობასაც. ასევე საფრთხის ქვეშ არის საავტომობილო გზები და სარკინიგზო მაგისტრალი. რაც შეეხება მოსახლეობისათვის კომპენსაციების გაცემის საკითხს, აღინიშნა, რომ სტიქით დაზარალებული თითოეული მოქალაქის შემთხვევას ხელისუფლება ინდივიდუალურად განიხილავს. გამოიკვეთა სამი ზონა, ესე რომ ვთქვათ, ერთი უშუალოდ მეწყრის შიგნით ტერიტორია, სადაც ცხოვრება დაუშვებელია. მეორე ზონა არის კიდევ, ესე რომ ვთქვათ, ჩვენ რუკაზე ნაჩვენები ქონდა სხვაფერი და იქაც ჩვენ მიგაჩვენა კვლევა ცხოვრება იქ არ შეიძლება. არის მესამე ძალიან მცირე პატარა უბანი, სადაც ამ ეტაპისათვის მეწყერი არ არის მისული და შესაძლებელია რაღაც დროით რომ აქ იცხოვრონ, თუმცა იქ მისვლა, გადაადგილება არის ჩვენს პრობლემა, იქ რომ მიაღწევთ, უშუალოდ ეს მეწყრის ტერიტორია უნდა გაიაროთ. თუ მოეწყობა რამე უსაფრთხო გზები, საიდანაც მივლენ რაღაც დროით შესაძლებელია იქ იცხოვრონ. თუმცა უნდა იყოს დაკვირვების და მონიტორინგის ქვეშ, იმიტომ რომ ამ მეწყერს ახასიათებს უკუსვლა. მერია ასევე სამხარეო ადმინისტრაცია და ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლობა შევთანხმდით, რომ მაინც დავიტოვოთ ერთი კვირა, რომ შესაბამის კითხვები თუ იარსებებს დასკვნასთან დაკავშირებით წარმოდგენილი იქნას, რომელზედაც პასუხები გაეცემა საზოგადოებას დამატებით, ხოლო რაც შეეხება მეორე ნაწილს, რომელიც კომპენსირებას და მოქალაქეების გვერდით დგომას ითვალისწინებს, ამაზე მუშაობა დღემდე არ შეწყვეტილა მიმდინარეობდა, ამას სჭირდებოდა საფუძვლები ამ დასკვნის სახით. ეს დასკვნა უკვე არსებობს და ჩვენ შეგვიძლია გადავიდეთ უკვე მეორე საფეხურზე, რაც მოქალაქეთათვის კონკრეტული დახმარებების გაწევას გულისხმობს.